სახალხო დამცველმა ნინო ლომჯერიამ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დასაქმების ხელშემწყობის სახელმწიფო პროგრამების მონიტორინგის ანგარიში წარადგინა. Guardianმა გამოაქვეყნა ვრცელი სტატია სათაურით ევროპის 20 შესანიშნავი ტბა და მთა დასასვენებლად, სადაც საქართველოს ერთ-ერთი ცნობილი მხარე სვანეთი მოხვდა. დრეზდენში მოკლემეტრაჟიანი ფილმების საერთაშორისო ფესტივალი გაიმართა, რომლის ფოკუს ქვეყანაც წელს საქართველო იყო. საქართველოს კიდევ ერთი გამარჯვება ჩინეთში განვიხილოთ პეკინის საერთაშორისო კინოფესტივალზე 10 მთავარი ჯილდოდან 4 ქართულ ფილმებს გადაეცა. კინოფესტივალის საუკეთესო მხატვრული ფილმი გიორგი ბარაბაძის ლუკა გახდა ამავე ფილმში. ქალის მეორე ხარისხოვანი როლის საუკეთესო შესრულებისთვის კი ლია კაპანაძე დააჯილდოვეს. ფილმს სხვისი სახლი ასევე 2 პრიზი ხვდა წილად, საუკეთესო რეჟისორისთვის და საუკეთესო ოპერატორული ნამუშევრისთვის, ასევე რუსუდან გლურჯიძეს ჯილდო ცნობილმა ფრანგმა მსახიობმა ჟან რენომ გადასცა სხვათა შორის, რომელიც 2017 წელს პეკინის კინოფესტივალის საერთაშორისო ჟიურის წევრი გახდათ. გარდა ამისა, ციანციან ევარდ საუკეთესო მსახიობი ქალისთვის ნატო მურვანიძეს მიანიჭეს ფილმისთვის საშიში დედა. გვახარებს წარმატებული შედეგი და მორიგის მოლოდინში ორშაბათის გადაცემის ანონსი ვნახოთ. ახალი სამუშაო კვირის მორიგი ნარატივი სტუმრების ბლოკში სოფია ქუნ-ნატრიაშვილი ვენის საუნივერსიტეტო კლინიკის ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრი ასევე ნათია ზედგინიძე პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის გენერალური შტაბის უფროსი ეს ქალების ნარატივია გვანცალ აღიძესთან ერთად სახალხო დამცველმა ნინო ლომჯერიამ როგორც უკვე აღნიშნეთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დასაქმების ხელშემწყობის სახელმწიფო პროგრამების მონიტორინგის ანგარიში წარადგინა. ნინო ლომჯერიას თქმით საჯარო სექტორში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებიდან მხოლოდ 55 ადამიანია დასაქმებული. დასაქმება საჯარო სექტორში დაახლოებით 46000 დასაქმებულიდან მხოლოდ 55 პირია დასაქმებული საჯარო სექტორში. უკიდურესად მწირია კერძო სექტორში დასაქმებულ პირთა რაოდენობრივი მაჩვენებელიც, კერძოდ დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამების ფარგლებში დასაქმებულ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა რაოდენობა 2017 წელს მხოლოდ 101 შეადგინა, აცხადებს ომბუდსმენი. ჩვენ ცხადია მივადევნებთ თვალყურს ამ მიმდინარე მოვლენებს და სასარგებლო ინფორმაციას ცხადია გაგაცნობთ პირდაპირ ეთერში. ეკაბესელია საქართველოს დელეგაციის წევრებთან ერთად 23-25 აპრილს სასამართლო რეფორმის სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმის აღსრულების პროცესში გამოცდილების გაზიარების მიზნით სლოვენიას ვიზიტით ეწვევა. დელეგაციაში შედიან ასევე პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე თამარ ხულორდავა, უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ნინო გვენეტაძე, იუსტიციის მინისტრის მოადგილე მიხეილ სარჯულაძე და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები. ვიზიტი ევროკავშირ საქართველოს პროგრამის სასამართლოს მხარდაჭერის პროექტის მხარდაჭერით ხორციელდება და სასამართლო რეფორმის საკითხებს შეეხება. შეხვედრები გაიმართება სლოვენიის პარლამენტის მართლმსაჯულების კომიტეტის პრეზიდენტთან, მართლმსაჯულების საბჭოს პრეზიდენტთან და ვიცე-პრეზიდენტთან, უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარესთან, იუსტიციის მინისტრის მოადგილესთან, სადისციპლინო სასამართლოს პრეზიდენტთან, ასევე მართლმსაჯულების საბჭოს გენერალურ მდივანთან, სლოვენიის მოსამართლეთა ასოციაციის ყოფილ თავმჯდომარესთან და ევროკავშირის პროექტის საერთაშორისო ექსპერტთან. და საამაყო სიახლე Guardianმა გამოაქვეყნა ვრცელი სტატია სათაურით ევროპის 20 შესანიშნავი ტბა და მთა დასასვენებლად, სადაც საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მხარე სვანეთი მოხვდა. სტატიას ძალიან მოკლე შესავალი აქვს, სადაც წერია, რომ ზაფხულის არდადეგებზე დასვენება მხოლოდ ზღვაზე არ არის შესაძლებელი და შემდეგ თავაზობენ 20 მთიან ადგილს, სადაც ზაფხულის მშვენივრად გატარებაა შესაძლებელი. საქართველო ამ სიაში მეხუთე ადგილზე მოხვდა. ქვესათაურში ასევე სვანეთის ნაცვლად წერია ალტერნატიული ალპები საქართველო. აღწერაში კი წერია, რომ სოფლიდან სოფელში ფეხით მოგზაურობისას სვანეთში მდებარე ულამაზესი კავკასიონის მთები მნახველებს დააფიქრებთ თუ რატომ იწუხებდნენ ისინი თავს აქამდე ალპებში მოგზაურობით. ასევე ხაზი აქვს გასმული ქართულ სამზარეულოს და რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ნათქვამია, რომ რეგიონში საკვები საკმაოდ იაფია. რა თქმა უნდა, ვებგვერდს არ გამორჩენია ადგილობრივების სტუმართმოყვარეობაც, ძალიან გვახარებს ეს ფაქტიც. სასარგებლო ინფორმაციის სახით კი წერია, რომ ღამის გათევა სახლის ტიპის სასტუმროებში არის შესაძლებელი და თან მოცემულია ავიაკომპანიის ვიზიარის ბილეთის ფასიც. გვახარებს თითოეული ასეთი სტატია ცხადია ჩვენს ქვეყანაზე და არ გამოგჩენია არც ერთი ჩვენს პროექტებში. დრეზდენში მოკლემეტრაჟიანი ფილმების საერთაშორისო ფესტივალი გაიმართა, რომლის ფოკუს ქვეყანაც წელს საქართველო გახდათ. ამის შესახებ საქართველოს კინემატოგრაფიის ეროვნული ცენტრი წერს. ფესტივალის კინოპროგრამაში იყო თამთა გავრიჩიძის სოვდაგარი, მარგო ზუბაშვილის ანა იძინებს მზე, დეა გულუმბეგაშვილის უხილავი სივრცეებიც აქვე, ალექსანდრე კობერიძის ნეტა ვაღარაც დროს მოვიდეს ზაფხული, დავით მესხის და სალომე მაჩაიძის ურბანული კოლაფსი და ზაზა რუსაძის ნაკეცები და ბზარები. საბავშვო
პროგრამაში კი ნაჩვენები იქნება ანა ჩუბინიძის ანიმაციური ფილმი ჯიბის კაცი ინდუსტრიულ სექციაში პროდიუსერმა მარიამ კანდელაკმა წაიკითხა ასევე მოხსენება ქართული ანიმაციის შესახებ. აღსანიშნავია ისიც, რომ ფორუმის ფარგლებში უკვე შედგა კიდევ ერთი ქართული რეჟისორის გიორგი ვარციმაშვილის მოკლემეტრაჟიანი ფილმის იყო ერთი კაცის ჩვენება და არ გამოგჩენია ცხადია ეს მნიშვნელოვანი მოვლენაც. მორიგი საინტერესო საკითხი ჟურნალმა Time 2018 წლის ყველაზე გავლენიანი ადამიანების სია გამოაქვეყნა. სიაში წელს ქალების რეკორდული მაჩვენებელია. გვახარებს ეს ფაქტი, ვინ არიან Times-ის ყველაზე გავლენიანი ადამიანები და რომელია სიის ყველა დროის ყველაზე ახალგაზრდა წევრი, უფრო ვრცლად კესო კაციტაძე ისაუბრებს. კესო, მოგესალმებით დილამშვიდობის. გვანცა გამარჯობა წელს ტრადიციულ სიაში სხვადასხვა ნომინაციებში ყველაზე მეტმა ქალმა გაიმარჯვა. 45 ყველაზე გავლენიან ქალ შორის არიან ყოფილი მსახიობები და პრინცი ჰარის საცოლე მეგან მარკლი, რომელიც World Vision კანადის მსოფლიო ელჩი გახდა. მისი აქტივობები მსოფლიოს მასშტაბით ბავშვებისთვის უკეთესი სწავლების, კვებისა და სამედიცინო დახმარების სერვისების მიწოდებას გულისხმობს. სიაში ასევე მოხვდა 14 წლის მსახიობი მილის ბობი ბრაუნი, რომელიც ასაკით ყველაზე პატარაა მათ შორის, ვინც ოდესმე ამ სიაში მოხვედრილა. Times მას ასახელებს როგორც ერთ-ერთ ყველაზე ექსტრაორდინალურ მსახიობად, რომელმაც მცირე ასაკის მიუხედავად სამსახიობო კარიერაში უკვე დიდი გამოცდილება შეიძინა. გავლენიან ქალებს შორის ტიტანების კატეგორიაში მოხვდა ყველასთვის ცნობილი წამყვანი ოპრა ვინფრიც, რომელიც დღეს ერთ-ერთი გავლენიანი და მდიდარი პირველი შავკანიანი მილიარდერი ქალია კაცობრიობის ისტორიაში. ოპრა ნათელი მაგალითია ადამიანისა, რომელმაც იმპერია ნულიდან შექმნა. მისი შოუ ამერიკულ ტელევიზიაში მრავალი წლის განმავლობაში ყველაზე პოპულარული ტელეპროგრამა იყო. ეს ჩამონათვალი ნამდვილად საინტერესოა. საინტერესოა ისიც, ჟურნალი Times-ი ძალადობის წინააღმდეგ ქალების ერთიანობის და სოლიდარობის სიმბოლოდ ქცეულ წლის ყველაზე პოპულარულ კამპანია MeToo-ს თუ გამოეხმაურა. დიახ, კონცესიაში კამპანია MeToo-ს ავტორი ტარანა ბურკეც მოხდა, რომელიც აქტიურად იბრძვის სექსუალური ძალადობის წინააღმდეგ და განსაკუთრებულად უჭერს მხარს შავკანიან ქალებს, რადგან სექსუალური შევიწროების ფაქტები ამერიკაში კვლავაც ხშირია, განსაკუთრებით შავკანიანი მოსახლეობის მიმართულებით. ყველაზე გავლენიან ადამიანებს შორის მოხვდნენ პარკლენდის სკოლის მოსწავლეები, რომლებიც ამერიკაში იარაღის კონტროლს ითხოვენ, ასევე დასახელდა ამერიკის პრეზიდენტი დონალდ ტრამპი, კანადის პრემიერ-მინისტრი ჯასტინ ტრუდეო და ჩრდილოეთ კორეის დიქტატორული რეჟიმის მმართველი კიმ ჩენ ინი. ძალიან დიდი მადლობა კესო ამომწურავი ინფორმაციისთვის. ეს იყო კესო კაციტაძე, რომელსაც ველოდებით კვლავ ცხადია ქალების ნარატივის არიალში. ჟურნალი Times-ი მორიგ ნუსხასაც მალე მოგვიმზადებს დარწმუნებული ვარ. მანამდე გადაცემის მორიგი ბლოკისთვის და სტუმრის შესახვედრად მოვემზადოთ და გველოდით. ბარონესა მარგარეტ ჰილდა ტეტჩერი, იგივე რკინის ლედი, გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრი და კონსერვატიული პარტიის ლიდერი, მე-20 საუკუნის ყველაზე ხანგრძლივი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი და 2016 წლამდე ამ პოსტზე ერთადერთი ქალბატონი იყო. მეტსახელი რკინის ლედი მის უკომპრომისო პოლიტიკასა და ლიდერობის სტილთან ასოცირდებოდა. მან დანერგა პოლიტიკა, რომელიც ცნობილი გახდა როგორც ტეტჩერიზმი. ტეტჩერი 1925 წლის 13 ოქტომბერს ინგლისის პატარა ქალაქ გრენთემში დაიბადა. მარგარეტ რობერტსი 1930 წლის 3 სექტემბერს ზოგად საგანმანათლებლო სკოლაში შეიყვანეს. 1951 წლისთვის ის ნოტინჰემის უნივერსიტეტსა და ლონდონის უნივერსიტეტის ბედფორდ კოლეჯში სწავლობდა. მოგვიანებით კი მიზანს მიაღწია და სამეურველი სტუდენტიც გახდა. მარგარეტ რობერტსი ჯერ კიდევ სტუდენტობის პერიოდიდან ჩაება პოლიტიკურ საქმიანობაში და ოქსფორდის უნივერსიტეტის კონსერვატორთა ასოციაციის წევრიც გახდა. მალე ის ასოციაციის პრეზიდენტად აირჩიეს. ეს მის ცხოვრებაში ერთ-ერთი პირველი დიდი წარმატება იყო. 1947 წელს მარგარეტს მეორე კლასის მეცნიერებათა ბაკალავრის ხარისხი მიენიჭა, რის შემდეგაც დაიწყო მისი პოლიტიკური საქმიანობა. 1974 წელს ჩაეყარა საფუძველი ახალი კონსერვატორების კონცეფციას, რომლის ლიდერიც მარგარეტ ტეტჩერი გახდა. 1979 წელს ტეტჩერი პრემიერ-მინისტრი გახდა. 1983-87 წლებში აირჩიეს მეორე ვადით. სწორედ ამ პერიოდში ტეტჩერი საქართველოს ეწვია და იმდროინდელ მაღალ ჩინოსნებს შეხვდა. ამავე წლის არჩევნებზე ტეტჩერი მესამე ვადით აირჩიეს. რკინის ლედი ასე ეწოდება ბრიტანულ-ფრანგულ ბიოგრაფიულ დრამას, რომლის პრემიერაც 2011 წლის 30 დეკემბერს შედგა. ტეტჩერის როლს მსახიობი მერილ სტრიპი ასრულებს. რკინის ლედი 2013 წლის 8 აპრილს 87 წლის ასაკში გარდაიცვალა. დიდი ბრიტანეთის ახალ და უახლეს ისტორიაში სამი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი არ ყოფილა. ამ მხრივ მარგარეტ ტეტჩერმა კიდევ ერთი რეკორდი მოხსნა. მისი მსუყე გამოცდილება და წარმატება პირველ რიგში საქართველოს უკავშირდება და შემდეგ უკვე საერთაშორისო მიღწევებს 2001 წლიდან მუშაობდა ბავშვთა და მოზარდთა ნევროლოგიურ დაავადებათა კათედრაზე 2005 წელს ნევროლოგთა საზოგადოების ევროპული ფედერაციის გრანტით გაემგზავრა კვალიფიკაციის ასამაღლებელ კურსებზე ავსტრიის ქალაქ ვენაში და განაგრძო საინტერესო პროფესიული ცხოვრება. მზად ვართ ნარატივისთვის ვენის საუნივერსიტეტო კლინიკის ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრი სოფია ქუნ-ნატრიაშვილის სტუმრად სტუდიაში. მოგესალმებით სოფია, უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. კარგია რომ გამოგიჭირეთ საქართველოში, ვიცი რომ
ძალიან ცოტა ხნით ხართ საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმე გაქვთ ავსტრიაში. თუმცა მომდევნო საუბრის დროს აუცილებლად დავინტერესდები უკვე საქართველოსთან კავშირში პროექტების მიმართულებით, მაგრამ პირველ რიგში მაინტერესებს ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრია. ძალიან საინტერესო და კომპლექსური საკითხია და მეთანხმებით, როგორი გახდა თქვენი პროფესიული არჩევანი, პირველი ნაბიჯები, როდესაც გადაწყვეტეთ სწორედ ამ რთული პროფესიით დაკავება. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. როგორ მოხდი ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრიაში? თავიდან ნამდვილად არ მინდოდა, თავიდან ბავშვობიდან მინდოდა გამხდარიყავი ექიმი, რადგანაც ორივე მშობელი ექიმი მყავს, მამა არის ცნობილი ბავშვთა ნევროლოგი qun-natriashvili, დედაც ექიმ-სტომატოლოგი. ამიტომ თავიდან რომ მქონდა ეს თავში ჩადებული, რომ უნდა ყოფილიყავი ექიმი. მართლაც დავამთავრე საქართველოში თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი, გადავედი მე ბავშვთა ნევროლოგიის კათედრაზე, რეზიდენტურაში და მე უკვე გავაგრძელე მუშაობა როგორც ექიმ-ნევროლოგმა საქართველოში. ოჯახმაც მოიწონა თქვენი პროფესიული არჩევანი. ყოველთვის მოწონდა და ყოველთვის მეთანხმებოდნენ. ავსტრიაში როგორ განვითარდა უკვე თქვენი? ავსტრიაში 2001 წლამდე მუშაობდი ბავშვთა ნევროლოგიის კათედრაზე, აქ დიღომში ბავშვთა მეორე საავადმყოფოში. სხვა ძალიან აქტიური სტუდენტი ვიყავი, ძალიან აქტიური მე შემდგომ სტუდენტობის პერიოდში და აქტიური ექიმის შედეგით სახეზებობს, სწორედ ამიტომ გვაქვს ამღელა წარმატებები. შეძლების და გვარად ვიღებდი მონაწილეობას სხვადასხვა კონფერენციებში, საერთაშორისო კონფერენციებში და ერთ-ერთი ასეთი კონფერენციაში მონაწილეობის მიღების დროს მივიღე გრანტი, რომელიც მოიცავდა ავსტრიაში ორთვიან კურსს ბავშვთა ნევროლოგიაში და გავიმგზავრე ავსტრიაში, ქალაქ ვენაში, ვენის უნივერსიტეტო კლინიკაში ბავშვთა და მოზარდთა ნევროლოგიაში. და შემდეგ იმდენად მოეწონათ თქვენი პროფესიონალიზმი და დაგიტოვეთ კიდეც ვენაში და ჩვენ გითხოთ საქართველოში. იქ ნამდვილად არ ვფიქრობდი დარჩენას, ანუ გადაწყვეტილი იყო მხოლოდ ორი თო გერმანული ენაც არ ვიცოდი, საუბრობდი ინგლისურად, მაგრამ რაღაც მომენტში მე მომიწია გაგრძელებდა ამ კონტრაქტის, იმიტომ რომ რაღაც დავინტერესდი, ისინიც დაინტერესდნენ, რაღაც საქართველოსთან ურთიერთობაც მოუნდა და აი ესე ნელ-ნელა გადავწია ჩემი გამომგზავრების თარიღი და საბოლოოდ დავშვა. რამდენი ხანია ვენაში მუშაობთ უკვე? რამდენი წელს? უკვე 13 წელია, თუმცა საქართველოში მაინც ხშირად ჩამოდიხართ. მე მაინტერესებს რამდენად ხშირად გვხდება ბავშვებში და მოზარდებში პრობლემა და რა არის ამის გამოწვევის მთავარი მიზეზი? აი 21 საუკუნის დაავადება ხშირად მესმის ბავშვებში და მოზარდებში. რა არის მთავარი პრობლემა საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ? შედარებას თუ შეგვიძლია. საქართველოში ამ ბოლო დროს დაიწყო ხშირად ჩამოსვლა, იმიტომ რომ მე აღარ დამთავრებია უკვე ავსტრიაში დავრჩი არა ბავშვთა და მოზარდთა ნევროლოგიის განყოფილებაში, არამედ გადავედი ფსიქიატრიულ განყოფილებაში. ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ იქ ერთი თვე გავიარე ეს კურსი და ძალიან მომეწონა. არ ვიცი რატომ, მამას თავიდან ფსიქიატრი იყო, მე წავიდა ნევროლოგიაში, ჩემთან პირიქით მოხდა ნევროლოგიიდან გადავედი ფსიქიატრიაში და ორივე მოიცავით. კი, ორივე და მე უკვე შევისწავლე ენა, იქ მოხდა გამოცდების გადაბარება და უკვე დავრჩი ავსტრიაში, იმას დაემთხვა ისიც რომ გავთხოვდი ავსტრიაში, ანუ სიყვარულმაც თავისი როლი იმოქმედა და დავჭი. და რატომ მომიწევს ახლა საქართველოში ჩამოსვლა? იყო ჩემი სურვილი, იმიტომ რომ როდესაც ხედავდი რომ საქართველოში უკვე ნელ-ნელა წამოვიდა აშკარად ეს ბოლო წლები ეს ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრიულმა დაავადებებმა საკმაოდ მნიშვნელობა შეიძინა, იმიტომ რომ საკმაოდ გახშირდა, საკმაოდ გამძაფრა, აგრესიები გამოვლინდა, ანუ სხვადასხვა ფსიქიატრიული დაავადებები და ვიფიქრე რომ რაღაცნაირად ჩემი წვლილით შემეტანა იქ ლოგიკური გამოცდილება, იდეების გაცვლა, გამოცვლა, რაღაცა გამოცდილებების და ამის გამო აი ბოლო წელიწადია მოუხშე საქართველოში ჩამოსვლა. რა სახის პროექტებზე მუშაობთ საქართველოში, სოფია? საქართველოში ამჟამად ვარ როგორც მოწვეული ბავშვთა ფსიქიატრი, ანუ რაღაც 2-3 თვეში ერთხელ ჩამოვდივარ, იქვე საუბრები ბავშვებს, მშობლებს, მაგრამ საკმაოდ დიდი გეგმები მაქვს, მინდა უფრო მეტი გავაკეთო ბავშვთა ფსიქიატრიის განხლით, იმიტომ რომ ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრი მართლაც ისე ჩამოსაცვლელია საქართველოში, ცოტანი არიან და მე ვფიქრობ, რომ ერთობლივად რაღაც კარგ პროექტებზე შეგვიძლია ვიმუშაოთ. ავსტრია, საქართველოს მაგალითად რაღაცა კოოპერატიული მუშაობა რაღაც გარკვეულ პროექტებზე, თუ სამომავლო გეგმები ეჭერდება? სამომავლო გეგმები არის, მაგრამ უკვე ნელ-ნელა მუშაობ. ავსტრიის ჩემი კლინიკა ძალიან მიდგას გვერდზე, რომ აქ ფსიქოთერაპიის, უფრო შეუწყო ფსიქოთერაპიის განვითარებას ხელი ბავშვთა განხრით, სხვადასხვა თქვათ რაღაცა ფსიქოლოგიური დახმარებებს, რაღაც კვალიფიკაციის ამაღლებას, ანუ კლინიკა მიდგას ძალიან გვერდზე და მინდა რომ რაც შეიძლება მეტი გავაკეთო. თქვენი კლინიკის თანამშრომლებს მოვიკითხავთ საქართველოდან, გვახარებს თქვენი კოლაბორაცია, ძალიან მაინტერესებს სხვათა შორის თქვენი შემდგომი უკვე ნაბიჯები, რომელსაც დარწმუნებული ვარ ჩვენს პროექტებში განვიხილავთ ექსკლუზიურადაც, მათ შორის ძალიან გვახარებს თქვენი ჩართულობა და აქტივობა, თუმცა თავარი პრობლემა და უბრუნდები ისევ კითხვას გამომწვევი, კი ბატონო, საქართველოზე ვისაუბროთ, რადგან მოხშირდა და მოიმატა თქვენი თქმით და ნამდვილად ეს თვალსაჩინოა და არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიო მასშტაბით. რა არის 21 საუკუნის გამოწვევა სწორედ ამ მიმართულებით, ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრია? ნუ რა თქმა უნდა, ფაქტორი საკმაოდ მრავალფეროვანია, შეიძლება უამრავი მიზეზი ჩამოთვალოთ ამისი. მე მგონი მაინც ზოგადად რო ვისაუბროთ, მაინც ალბათ ეს არის რომ ხდება ბავშვთა და
მშობელს შორის უფრო რაღაცა იზოლაცია ერთმანეთისაგან, ანუ მშობელი უფრო დაკავებული ხდება 21 ესე არის ევროპაშიც, იმიტომ უფრო ევროპის გადმოსახედიდან ვიტყვი, მშობელი უფრო დაკავებულია, ბავშვისთვის მართლა ცოტა დრო რჩება, ბავშვი უფრო რა თქმა უნდა კომპიუტერული, რა თქმა უნდა სოციალური ქსელები, ამის გამო ბავშვი უფრო კარჩაკეტილი ხდება, უფრო იმატებს აგრესიულობა. მე მინდა ვთქვა, რომ მე ასევე ვარ ავსტრიაში იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენელი და ასევე კონსტატაციას უწევ სასჯელი ახსების დეპარტამენტში მოზარდებს 14-დან 21 წლამდე, რა თქმა უნდა, იქ აგრესიების დონეს უფრო ვხედავ და შემიძლია ასევე მინდა აქაც ამ საქმეშიც რაღაცა ჩემი წვლილი შევიტანო საქართველოს სასჯელი ახსების დეპარტამენტში მოზარდებთან და მე ვფიქრობ, კი არა, ალბათ ესეც არის, რომ ძირითადი მიზეზი მაინც არის იზოლაცია, მაინც არის ეს სოციალური ქსელები და მაინც არის, რომ აი რაღაცა სპორტისგან უკვე რაღაც დაიზოლირებული გახდა, ძალიან შორს არის აღარა ჯანსაღი ცხოვრების წესი, კითხვა, სპორტი, ერთმანეთთან ურთიერთობა, უბრალოდ საუბარი, გასეირნება, არა, ამას ამჯობინებენ მოზარდები, რა თქმა უნდა, კომპიუტერთან შდომას, ან სხვადასხვა ბულინგის სიხშირეც მინდა დავაფიქსიროთ, აქ ესაც ერთ-ერთი მთავარი გამომწვევი მიზეზია, თქვენი დაკვირვებითაც ასეა. კი, ევროპაში საკმაოდ დიდი როლი უკავია. ბავშვთა და მოზარდთა თავის ტკივილების ცენტრშიც მუშაობთ თქვენ, გარდა ამისა, ძალიან ბევრი საინტერესო მიმართულება და რეგალია გაქვთ შეთავსებული. არის თუ რა ხშირ შემთხვევაში სწორედ ნევროლოგიასთან კავშირში ბავშვების თავის ტკივილი? იცით რა, თავის ტკივილი შეიძლება სხვადასხვა მიზეზი იყოს თავის ტკივილების გამომწვევი, მაგრამ არის ქრონიკული თავის ტკივილები, რომელიც ასევე შეიძლება იყოს გამომწვეული აი სხვადასხვა ფაქტორებით, როგორიც არის ყოველდღიური ცხოვრება, სტრესი, ხშირად ბავშვი მოდის ყოველდღიურად აღენიშნება თავის ტკივილი. ეს არ არის შაკიკი, მაგრამ ეს არის ქრონიკული დაძაბვითი თავის ტკივილი, რომლის საფუძველი შეიძლება იყოს სწორედ ან სკოლის ან ოჯახში ტრავმა, ძალადობა, ну სხვადასხვა ფაქტორები ხარ ჩამოთვლი ყველაფერს ამასაც ნაკლები ყურადღება ექცევა ჩემი აზრით საქართველოში და აი ამ განხრითაც მინდა რომ ცოტა უფრო მეტი შემოვიდა. ძალიან ბევრი საინტერესო სამომავლო პროექტებია დაგეგმილი გვახარებს, ამიტომ ხშირად მოგიწევთ ქალების ნარატივში. თუ კომპლექტულად იგრძენით თავი. ცხადია, თუმცა საკმაოდ სტრესული სამუშაო გრაფიკი გაქვთ, ძალიან ბევრი მიმართულებით. როგორ ახერხებთ თავად განტვირთვას? ვიცი რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი თქვენთვის ძალიან ახლობელია და სპორტითაც ხართ დაკავებული. ეს ვიზუალზეც გეტყობათ და თვალსაჩინოა. რა არის თქვენი განტვირთვის საუკეთესო საშუალება? იცით რა არის? ну რა თქმა უნდა სამსახური, უბრალოდ ხა იქ ღამის მორიგეობებიც არის, რა თქმა უნდა ღამის მორიგეობის მერე ესეთი მძიმე ფსიქიატრიულ პაციენტებთან მორიგეობის მერე, რა თქმა უნდა სპორტი თავისთავად და ну ალბათ როგორც ჩვეულებრივად მეგობრებთან შეხვედრა, იქ არის ქართველების, კი, მაგას უნდა მოვახერხოთ აუცილებლად ასევე ქართველებთან, ავსტრიელ მეგობრებთან და ესე ну მყავს შვილიშვილი, რომელსაც ჩამოვდივარ ხა ყოველ ორთვეში ერთხელ. დაუჯერებელი. მყავს შვილიშვილი. და ну ესე ჩვეულებრივად. ძალიან გვახარებს სოფია თქვენი 4 დღიანი ვიზიტი დღეს საქართველოში არ ვიცი როდის სრულდება, მაგრამ ვიცი რომ კარგია რომ გამოგიჭირეთ საქართველოში და მოხვედით ჩვენთან სტუდიაში და აქტუალურ საკითხებს დაუთმეთ დრო. თქვენ სამომავლო გეგმებსაც აუცილებლად განვიხილავთ. გვახარებს თქვენი დაანონსება ქალების ნარატივში სამომავლო გეგმებისა, რომელიც ნამდვილად სასარგებლო იქნება ქვეყნისთვის და არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის, არამედ თქვენ საერთაშორისო მასშტაბზე მუშაობთ. ეს არის მნიშვნელოვანი. გვახარებს თქვენი პროფესიული არჩევანის. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. სოფია ქუნ-ნატრიაშვილი ვენის საუნივერსიტეტო კლინიკის ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრის სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, რომელიც ხშირი სტუმარი იქნება, როგორც თავად დაგვირდა ჩვენი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და მორიგი აქტუალური და საინტერესო საკითხებით დაგვაუწყდით. ირანში მორალის პოლიცია ქალს ძალის გამოყენებით აპატიმრებს იმის გამო, რომ ის ქუჩაში ჰიჯაბის გარეშე გამოვიდა. დაკავების კადრები სოციალურ ქსელში გავრცელდა. როგორც რადიო თავისუფლება წერს, ვიდეო თავდაპირველად გაავრცელა მასიჰ ალინეჯადმა, რომელიც ქალებისთვის სავალდებულო ჰიჯაბის წინააღმდეგ აწარმოებს კამპანიას. ალინეჯადი რადიო თავისუფლებასთანაც თანამშრომლობს. მორალის პოლიციამ სინანული გამოთქვა მომხდარის გამო, შინაგან საქმეთა მინისტრმა გამოძიების დაწყების ბრძანება გასცა და აუცილებლად მოგაწვით უკვე მომდევნო ინფორმაციას ქალების ნარატივის არეალში. 10 ლიმუზინი და ყვავილების კოტეჯი ლონდონში ბოშა ბარონესა დაკრძალეს 73 წლის მერი სმიტი დასავლეთ ლონდონიდან, რომელმაც დატოვა 25 შვილიშვილი და 9 შვილთაშვილი ლონდონში პომპეზურად დაკრძალეს. ამის შესახებ Get West London წერს, მერი სმიტის დაკრძალვის ცერემონია, რომელსაც ბოშა ბარონესას უწოდებდნენ, როგორც უკვე მივხვდით, შედგებოდა 10 ლიმუზინისა და 7 სატვირთო ავტომანქანისგან, რომელზეც ყვავილები იყო, ასევე დეკორატიული ყვავილებით გაფორმებული გახდათ ქალი საყვარელი ნივთები, მათ შორის შანელის ლაქები და ფემეუს კრუსის ვისკი. ბოშა ქალი ოჯახთან ერთად
შემდეგ ლონდონში 1991 წელს დასახლდა, მას უყვარდა ადგილობრივი კაზინო და პაბები. კიდევ ერთი ინფორმაცია, მსოფლიოში ყველაზე ასაკოვანი ადამიანი გარდაიცვალა, ნაბიტაძიმა 118 წლის იყო და იაპონიაში ცხოვრობდა. ამის შესახებ ABC წერს. აღსანიშნავია, რომ უხუცესი ქალი ბოლო პერიოდში ავადმყოფობდა, ამიტომ მიმდინარე წლის იანვრიდან საავადმყოფოში ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ გახლდათ. ქალს 160 შთამომავალი დარჩა, ის 1900 წლის 4 აგვისტოს დაიბადა. ცნობილია, რამდენი ხანი უნდა იკვებებოდეს ბავშვი ბუნებრივი კვებით. პედიატრები დიდი ხანია შეთანხმდნენ, რომ ბავშვის ჯანმრთელობისთვის დედის რძე შეუცვლელია, თუმცა არის შემთხვევები, როცა ბავშვი ან საერთოდ ვერ იღებს დედის რძეს, ან ძალიან მცირე დროით იკვებება და დედებისთვის მთავარ კითხვად რჩება მაინც, რამდენი ხნის განმავლობაში უნდა იკვებოს ბავშვი დედის რძით. ამის შესახებ მშობლები ჯი დედებს თავაზობს რჩევებს. თანამედროვე პედიატრები, დიეტოლოგები და ძუძუთი კვების სპეციალისტები დედებს ურჩევენ, რომ ბუნებას უფრო უნდა ენდონ, ვიდრე კალენდარს. მათი აზრით, 1 წლის ბავშვებიდან ძალიან ცოტა თუა ფიზიოლოგიურად რომ ბუნებრივი კვების გარეშე იცხოვროს. ამასაკის ბავშვს ჯერ კიდევ იმუნური მხარდაჭერა სჭირდება, რომელსაც ძუძუთი კვებისას იღებენ. აღმოჩნდა, რომ არც ქალის ორგანიზმისთვისაა სასიკეთო აჩქარება და აჯობებს რძის გალევის პროცესი ბუნებრივად დასრულდეს. ამასობაში მერილენდის უნივერსიტეტის მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ 50 წლამდე მწვერვალებისთვის ინსულტის რისკი იზრდება, ამასთან ტვინში სისხლის მიმოქცევის დარღვევის ალბათობა მოწეული სიგარეტის ღერების პირდაპირ პროპორციულად მატულობს. კვლევის შესახებ ინფორმაციას ევროკალერტი ავრცელებს და ამ კვლევაში მონაწილეობას 15-დან 49 წლის 615 კაცი მონაწილეობდა, რომლებმაც უკანასკნელ 3 წელიწადში ინსულტი გადაიტანეს. შედარებისთვის მათ 530 ჯანმრთელი კაცი აიყვანეს, მოხალისეები 3 ჯგუფად დაყვეს: მწვერვალები, ყოფილი მწვერვალები და არამწვერვალები. ამასთან მხედველობაში მიიღებოდა ისიც, თუ რამდენ ღერს ეწეოდნენ დღეში. გაირკვა, რომ ინსულტის რისკი მათთვის, ვინც დღეში 11 ღერზე ნაკლებს ეწევა, 46%-ით მაღალია მათთან შედარებით, ვისაც არასდროს ჰქონია ეს მავნე ჩვევა. მათი რისკი კი, ვინც დღეში 2 კოლობს და მეტს ეწევა, 5-ჯერ მეტია. საერთო ჯამში კი მწვერვალებისთვის ინსულტის რისკი 88%-ით მაღალია არამწვერვალებთან შედარებით. არომატულ საკითხზე გადავინაცვლოთ ნეგატივის შემდეგ, მორიგი ჩართვა არომატული სამყაროდან და მორიგი ბრენდი, რომელიც ლუკა ბიჭიკაშვილმა უნდა გაგვაცნოს. არომატეკას ექსპერტ კონსულტანტი ლუკა უკვე მზადაა სურნელოვან ბრენდზე სასაუბროთ. ლუკა, მოგესალმებით, ძალიან გვახარებს თქვენი ჩართულობა ჩვენს გადაცემაში. მორიგ საინტერესო ინფორმაციას ველით თქვენგან. მოგესალმები გვანცა. დღეს მე წარმოგიდგენ ფრანგულ ბრენდ მემოს, მაგრამ სანამ მემოზე საუბარს დავიწყებ და მინდა შემთხვევით ვისარგებლო და ჩვენს დამფუძნებელ ბატონ ვახტანგ ფხაკაძეს მივულოცო დაბადების დღე. უერთდები თქვენს მოლოცვას, ცხადია, ულოცავთ ვახტანგს დაბადების დღეს, მთელი გუნდი. დიახ. ახლა კი მე გესაუბრები ფრანგულ ბრენდ მემოზე. მემო შემოკლებლად მემორი. ფოლკმარმა, ჯონმა და კლარამ წარმოგვიდგინა ეს ბრენდი 2007 წელს და მათ შეეცადეს გადმოეცათ მოგზაურობის ინსპირაცია. ისინი მოგზაურობენ მსოფლიოს ეგზოტიკურ ქვეყნებში, აგროვებენ ინსპირაციას. კლარა თვლის, რომ თითოეულ ჩანაწერს, თითოეულ მომენტს, თითოეულ ეპიზოდს აქვს თავისი სურნელი. ამიტომ ის წერს თითოეული მოგზაურობისგან დარჩენილ ემოციებს, აძლევს პარფიუმერებს და პარფიუმერები შემდეგ ქმნიან ამ საოცარ არომატებს, რასაც წარმოგვიდგენს ბრენდი მემო. ის არ მხოლოდ წარმოგვიდგენს სუნამოებს, მას აქვს ასევე წარმოდგენილი მოვლის ხაზი, როგორც არის ბოდილოსიონები, შავერგელები და ასევე pH-ის გარეშე შედგენილი საპნები, რომელიც ასევე არის არომატული. ახლა კი უშუალოდ გადავალ არომატებზე. მოგიყვებით რამოდენიმე არომატის ისტორიას, ინსპირაციას, მაგალითად არის ინლე, ერთ-ერთი არომატი, რომელიც ბურნაში ინლეს მდინარე არის არომატის ინსპირაცია. როდესაც ამ არომატს მოსინჯავთ, თქვენ მიხვდებით თუ როგორი სიტუაცია, როგორი არომატი ტრიალებს, როგორი ატმოსფერო ამ ადგილას. ასევე ლალიბელა არის ეთიოპიის კლდეების ეკლესიების ინსპირაციით შემდგარი არომატი, რომელიც ასევე გამოგზაურებთ იმ ეგზოტიკურ და საინტერესო ადგილებში. ასევე მე მოგთავაზობს უნიკალურ ტყავის კოლექციას, სხვადასხვა ქვეყნების ტყავები არის წარმოდგენილი, ეს არის აფრიკული, ირლანდიური, იტალიური, ფრანგული ტყავი, რუსული ტყავი და ასევე ის უშვებს პოპულარული არომატების ლიმიტურ გამოშვებას, სადაც არის იმდენად იშვიათი და ძვირად ღირებული ინგრედიენტები გამოყენებული, რომ თქვენს სურნელოვან
მნიშვნელოვან სამყაროს ბევრად უფრო მაგიურს გახდის და არა მხოლოდ იმ ქვეყნებში გამოგზაურებთ, რომ ქვეყნებიც არის წარმოდგენილი ძირითადად ამ არომატებში. ასევე ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი ბრენდ მემოში მსგავსი ნაკრებები. ასე როგორც არის ტყავის კოლექციებიდან, ასევე თავისი დამატებით travel size-ერებით. თქვენ შეგიძლიათ იმოგზაუროთ ამ travel size-ერებით, რადგან ხშირად არის ხოლმე პრობლემა დიდი არომატების ტარება, როდესაც თქვენ მოგზაურობთ, ასე რომ რახანეს ბრენდი მოგზაურობს და თქვენ გამოგზაურებთ სოფლიოს გარშემო ეგზოტიკურ ადგილებში, შეგიძლიათ მასთან ერთად პატარა travel size-ერით იმოგზაუროთ. ასევე შემიძლია გესაუბროთ ამ სეზონისთვის განკუთვნილ სამ არომატზე. სივა, ჯანატი და ინლე იქნება შეუდარებელი ამ სეზონზე, რადგან ის შეიცავს ჟასმინის ისეთ ნოტებს, მაგალითად ინლეზე ვსაუბრობ ახლა, ჟასმინის ისეთ ნოტებს, რომელიც თქვენ საფხულს ბევრად უფრო სურნელოვანს გახდის. ხშირად ჟასმინი ყოველთვის პრეტენზიულია ხოლმე და ხშირად არ მოსწონთ ხოლმე ჟასმინი, მაგრამ მე ამ ბრენდ მემოს აქვს გამოყენებული ჟასმინი აბსოლუტი, რომელიც იმდენად მაღალი ტექნოლოგიებით არის დამუშავებული, რომ თქვენს რეცეპტორებს არ გააღიზიანებს, ასევე აქვს ციტრუსოვანი დანამატები, აი მაგალითად Moon Favor-ში არის წარმოდგენილი ტყავთან ერთად ვეტივერი და მასთან არის ფორთოხლის ნოტები დამატებული. ასე რომ ტყავი ბევრად უფრო საინტერესო ხდება, საერთოდ ტყავს ძალიან ინტენსიურად გამოიყენებს მემო თავის არომატებში. ლუკა, თქვენი პირადი არჩევანი სად ფიქსირდება მემოს ბრენდში, რომელ მიმართულებას ირჩევთ? სხვათა შორის მე პირველად ნახე ტყავის არომატები ბრენდ მემოში და ჩემი სიყვარული დაიმსახურა იტალიურმა ტყავმა აფრიკულ ტყავთან ერთად. ხშირად ვაკეთებ ხოლმე არომატების მიქსაციას და ამ ორ არომატს ერთმანეთში ვაზავებ და გამოდის ძალიან საინტერესო მიქსი და სხვათა შორის ძალიან გამიკვირდა, რადგან იმდენად უნიკალური ყოფილა ტყავების არომატი და ხშირად აქვს ხოლმე პრეტენზია, რომ ძალიან არაკომფორტულია, მაგრამ არ დავეთანხმები ტყავის არ მოყვარულ ადამიანებს, რადგან ტყავი მართლა საინტერესო შეიძლება იყოს არომატულადაც. დღეს დაიმსხვრა ეს მითი ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში. დიახ. ნამდვილად, რადგან თან ეს ტყავიც კი გვეხმარება იმაში, რომ ვიმოგზაუროთ სხვადასხვა ქვეყნებში. ერთად ვიმოგზაუროთ, მემოსთან ერთად უნდა ვიმოგზაუროთ, არომატულად, სურნელოვნად. გელოდებით კვლავ ჩვენს გადაცემაში მორიგი საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაციისთვის, ნამდვილად პოზიტიურ განწყობაზე დაგვაყენე ლუკა. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისთვის. ჩვენ ლუკას ვემშვიდობებით, რამდენიმე წამში უკვე სტუმართან ერთად ბრუნდებით, მორიგი აქტუალური და საინტერესო საკითხების განსახილველად გადაცემის ფარგლებში დაგველოდით. ადა ლავლეისი მსოფლიოში პირველი პროგრამისტი ქალია. ავგუსტა ადა ბაირონი 1815 წლის 10 დეკემბერს დაიბადა. იგი პოეტ ჯორჯ ბაირონის ერთადერთი კანონიერი შვილი იყო. იმ დროისთვის, როგორც გოგონების უმრავლესობას, ჰუმანიტარულ მეცნიერებებს და საზოგადოებაში მოქცევის წესებს ასწავლიდნენ. თავდაპირველად, როდესაც ლავლეის მათემატიკის ნიჭი აღმოაჩნდა, ადას ლონდონის საუნივერსიტეტო კოლეჯის მათემატიკოს პროფესორი, სიმბოლური ლოგიკის ფუძემდებელი ოგასტეს დე მორგანი ასწავლიდა. იმის გამო, რომ ქალებისთვის უნივერსიტეტში სწავლა დაშვებული არ იყო, დე მორგანი ადას მათემატიკას წერილების მეშვეობით ასწავლიდა. 1835 წელს 19 წლის ადა 29 წლის ლორდ კინგს გაყვაცოლად. რამდენიმე წლის შემდეგ ლავლეის ჩარლზ ბებიჯის მეორე გამოგონების ანალიტიკური მანქანის შესახებ სტატიის თარგმნა სთხოვეს, რომელიც თავისი არსით პირველი მექანიკური კომპიუტერი იყო. 1853 წელს მისი სტატიის თარგმანი დაიბეჭდა მანქანასთან დაკავშირებით. ლავლეისმა მსოფლიოში პირველი ალგორითმი შეიმუშავა. მისი ნამუშევრის მთავარი აღმოჩენა კი ნატურალური რიცხვების გამოსათვლელი პროგრამის შექმნა იყო. 1953 წელს იგი ხელახლა გამოქვეყნდა. 2009 წელს შარმან ანდერსონმა ადა ლავლეისის დღე დააწესა, რომლის ფარგლებშიც ლავლეისის და ყველა იმ ქალის მიღწევები აღინიშნება, რომლებიც ტექნოლოგიების სფეროში მუშაობდნენ. ჩვენი გადაცემის სტუმართან არაერთხელ ქონია საინტერესო კომუნიკაცია და სხვადასხვა აქტუალურ საკითხებს გვისაუბრია საეთერო სივრცეში, მის მორიგ წარმატებასა და აქტიურ ნაბიჯებში დარწმუნებული ვიყავი და გაამართლა ცხადია. ახალ პოზიციაზე და მორიგ გამოწვევებზე ნათია ზედგინიძე, პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის გენერალური შტაბის უფროსი, ამ რეგალიით უკვე. სტუმრად გადაცემაში ქალების ნარატივი მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და დროის გამონახვისთვის. ფინანსურ განათლებაზე არაერთხელ გვისაუბრია, ახლა უკვე სხვა მიმართულებებზეც უნდა ვისაუბროთ, პალედეტეს ჩაის შემოგთავაზებთ. მანამდე
იმისთვის რომ უფრო კომფორტულად ვისაუბროთ, ცხადია, იმედია ისედაც კომფორტულად გრძნობთ ჩვენთან სტუდიაში და იმიტომ რომ ფაქტობრივად წამყვანი ხართ ჩვენი. კი ბატონო, ახლა უკვე უნდა გკითხოთ, რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ახალ სამუშაო ლოკაციაზე, რომელიც უკვე აღნიშნეთ და რა არის მთავარი ინტერესი და მიზანი თქვენთვის სწორედ ახალ პოზიციაზე? სამუშაო ნამდვილად გამომწვევია და საინტერესოა ორი მიზეზის გამო. ერთი ის რომ მე თვითონ ძალიან აქტიური მოქალაქე ვარ, ესე ვიტყოდი და გარემოს თემა ზოგადად მაინტერესებს როგორც მოქალაქეს და ყოველთვის რაღაცნაირად გული შემტკიოდა ამ თემაზე და ჩემი შვილებიც ისე გაიზარდნენ რომ აქტივისტები არიან ამ მიმართულებით და მეორე მნიშვნელოვანი ის არის რომ როდესაც გამოჩნდა ასე ვთქვათ ეს შესაძლებლობა ჩემთვის გარკვეული გამოწვევაც იყო, რადგან თქო წინა ცხოვრებაში კონსულტანტი იცი რომ ვიყავი და ვურთიერთობდი საჯარო დაწესებულებებთან მათი ორგანიზაციული შესაძლებლობების განვითარების მიმართულებით ტრენინგები, კონსულტაციები, თუმცა თვითონ საჯარო სივრცეში როგორც საჯარო მოხელე ამ დაგვარი გამოცდილება მე არ მქონდა და ამიტომაც დავთანხმდი ამ პოზიციას, როდესაც გავედი უკვე გავიარე გარკვეული ეტაპები და ეს არის ძალიან გამომწვევი და საინტერესო პოზიცია. ტრენინგები საკუთარი თავისთვის აღარ დაგჭირდა, იმიტომ რომ გქონდა საკმაო გამოცდილება, თუმცა ტრენინგები ახლაც გრძელდება როგორც ვიცი, საჯარო სისტემასთან რა სახით და რა მიმართულებით? ძირითადი მიმართულება საჯარო სექტორთან ეს არის მაინც შეფასების სისტემა, იმიტომ რომ კანონის საჯარო სამსახურის შესახებ შემოვიდა ასე ვთქვათ ვალდებულება, რომ უკვე 2018 წლის ბოლოს ყველა საჯარო დაწესებულება, ყველა საჯარო მოხელე ვალდებულია დაექვემდებარო შეფასებას, ანუ უნდა მოხდეს მათი მიერ შესრულებული სამუშაო შეფასება. შესაბამისად ეს აქტუალური თემა, რომელზეც მე წლები მაქვს ნამუშევარი და არაერთ უწყებაში ასე ვთქვათ ჩემი წვლილი ჩამიდია ჩვენც არაერთხელ გაგვიხილავს ეს საკითხი. კი ბატონო. და რომ დაუბრუნდა ისევ კომიტეტის საქმიანობას, უშუალოდ აპარატის საქმიანობას, ეს ძალიან გამოწვევი და საინტერესოა, მით უფრო რომ ეს არის კანონშემოქმედებით საქმიანობა და საინტერესოა როგორ მუშაობს ეს მექანიზმი, როგორ იქმნება თვითონ კანონი, რა პროცედურებს გადის, როგორი ადამიანები არიან ჩართული თავად ამ პროცესში და შედეგი თავისთავად, დიახ. და შედეგზე რადგან მიდგა საკითხი, გარემოს დაცვაზე ვსაუბრობთ და გამოწვევებზე, როგორია სწორედ დღევანდელი შედეგები, იმიტომ რომ გვაქვს სხვადასხვა მონაცემები სხვადასხვა დროს და ჩვენ არ გამოგვრჩება ცხადია ყურადღების არეალიდან. დღეს რა ვითარება? დღეს ის ვითარება, რომ პირველ რიგში ვიტყვი, რომ ასოცირების ხელშეკრულებით ვალდებულებებით გარემოს დაცვა და ბუნებრივი რესურსების თემა ეს არის წამყვანი თემა, როგორც ასეთი და ამ მიმართულებით კომიტეტმა შეიმუშავა 2018-2030 წლების სტრატეგია შესაბამისი სამოქმედო გეგმებით, სადაც გაწერილია ზუსტად აი ვალდებულების ფარგლებში ყველა ის ასე ვთქვათ საზედამხედველო ფუნქციის ფარგლებში ყველა ის კანონშემოქმედებით საქმიანობა, რომელიც მან უნდა გაატაროს. მაგალითად ეხლა ხან დაანონსდა საკომიტეტო მოკვლევა, როგორც ესეთი ახალი საპარლამენტო ინიციატივა, რომელიც კომიტეტის თავმჯდომარემ დაანონსა, იგი ეხება მაგალითად თბილისში პირველი ინიციატივა, როგორც ასეთი თბილისში ატმოსფერული ჰაერის მდგომარეობას. ეს საკმაოდ ისეთი აქტუალური საკითხია, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერ სუბიექტს შეუძლია შემოიტანოს დოკუმენტურად დასაბუთებული მტკიცებულებები თუ რა ახდენს ზეგავლენას გარემოს დაბინძურებაზე, კონკრეტულად ატმოსფერულ ჰაერზე. შემდგომ უკვე ამას განიხილავს შესაბამისი სამუშაო ჯგუფი, შემუშავდება რეკომენდაციები და მას მიეცემა შესაბამისი მსვლელობა. ანუ სხვა სიტყვებით რა ვთქვათ, იგივე სამოქმედო გეგმის ფარგლებში ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელიც კომიტეტმა დაიწყო და ნუ ამ შემთხვევაში მე ჩართული ვარ აპარატთან ერთად აი ამ საქმიანობის უზრუნველსაყოფად. სამოქმედო გეგმაზე ვისაუბრებთ ჩვენ და დაუბრუნდებით სწორედ ამ საინტერესო მიმართულებებს. ტელეწამყვანობა ხომ არ მოგნედრებიათ ბავშვებთან? ეხლა მივხვდი რომ ცოტა მომენატრა. მე მახსოვს თქვენი გადაცემები, აქაც უნდა ვახსენო. ცხადია, ფინანსური განათლების მიმართულებით თუ მუშაობთ კიდე ტრენინგების კუთხით თუ? ტრენინგების კუთხით არა, ეს იყო უბრალოდ ერთწლიანი პროექტი, რომელიც გულისხმობდა მოქალაქეთა ცნობიერების ამაღლებას, როგორ გამოიყენონ ფინანსური პროდუქტები. საკმაოდ საინტერესო პროექტი იყო ნამდვილად, ჩემთვის როგორც პიროვნულადაც და ასევე იმ მხრივ, რომ უფრო კარგად გავიგე საზოგადოება, ასე ვთქვათ, როგორ ფიქრობს, როგორ იღებენ გადაწყვეტილებას და ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო ჩემთვის. როგორც ნებისმიერი სამუშაო ლოკაცია, რომელიც მრავლად შეგვიძლია ვახსენოთ. დიახ, ნამდვილად. თუმცა ძირითადად მაინც ეს არის აკადემიური ცხოვრება, როდესაც 2006 წლიდან სხვადასხვა უნივერსიტეტებში ვკითხულობ ლექციებს და ეს არის
საკონსულტაციო საქმიანობა, რომელიც ძალიან მიყვარს და ცოტა მენატრება, სიმართლე რო გითხრათ. სტუდენტებთან ურთიერთობა რა ბენეფიტებს გაძლევთ დღეს? სტუდენტები ეს ალკე თემაა, ნამდვილად. სტუდენტები ეს არის ძალიან საინტერესო გამოცდილება, იმდენად რამდენადაც პირველ რიგში ეს არის ადამიანები, რომლებიც მოტივირებული თვალით გიყურებენ და უნდათ რომ მაქსიმუმი აიღონ შენგან. ჩემთვის პირადად ძალიან ისეთი გასახარია ხოლმე, როდესაც რაღაც პერიოდის შემდეგ ეს სტუდენტები ხდებიან გარკვეულწილად ჩემი კოლეგები, უკვე მათ ხვდები სხვადასხვა კომპანიებში, როდესაც მათი უკუკავში არის დადებითი და ამბობენ რომ აი თქვენ რომ გვასწავლეთ, თქვენ რომ გაგვიზიარეთ, ეს როგორ გამოადგა. გარემოს დაცვაშიც ხომ არ შეგხვდნენ თქვენი სტუდენტები? არა, ამ ლოკაციაზე არა, ჯერჯერობით. ჯერჯერობით არა, მაგრამ ნუ ვიმედოვნებ, რომ მე მომავალში ისინი აუცილებლად სხვა შორის ისინი საკმაოდ აქტიური მოქალაქენი არიან ამ მიმართულებით და საერთოდ არ მეგულება ჩემს გარშემო ადამიანი, ვისაც გული არ შეტკივა გარემოს დაცვაზე და ყველა იმ საკითხზე, რომელიც არსებობს საზოგადოებაში. დადებითი ტენდენციაა და კარგი იქნება თუ აი იმ კამპანიების ხარჯზე, რომელიც კიდევ უფრო უნდა მომრავლდეს, გაიხსნება ცნობიერება საზოგადოებაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ნათია არ ჩერდება არასდროს მიღწეულზე და რა იქნება სამომავლო გეგმები დარწმუნებული ვარ კიდევ ახალ ლოკაციაზეც გნახავთ უახლოეს მომავალში შეთავსების თვალსაზრისით მაინც. ნუ რა თქმა უნდა მაქვს ჩემი გარკვეული პირადი მიზნები, რომლებსაც მივყვები, მაგალითად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოცანა, რომელიც ახლა ჩემს წინაშე დგას, ეს არის ის, რომ აი როგორც გითხარი საკონსულტაციო საქმიანობას მაინც ვერ ვეშვები და დავაარსეთ მენეჯმენტის კონსულტანტთა ასოციაცია, რომელიც გააერთიანებს საქართველოში ყველა საკონსულტაციო კომპანიას. ამ მხრივ მიმდინარეობს უკვე მუშაობა, გარკვეული სტრატეგიები შეიქმნა, სამოქმედო გეგმები შეიქმნა და მისი მიზანი იქნება საკონსულტაციო ბიზნესში საქართველოში ერთგვარი ხარისხის სტანდარტი შექმნა კონსულტანტებისთვის, ბიზნესისთვის, კერძო არა მხოლოდ კერძო სექტორზე, ანუ ძირითადად ამ ასოციაციის წევრები იქნებიან ბიზნეს საკონსულტაციო კომპანიები, რა თქმა უნდა, კომპანია გააკეთებს ლობირებას, არა უფრო ადვოკატირებას საკონსულტაციო საქმიანობისა ბიზნესთან, მეორე მხრივ ბიზნეს ცნობიერებას აუმაღლებს იმ მიმართულებით, რა სარგებლობა მოაქვს საკონსულტაციო საქმიანობას და მეორე ძალიან დიდი მნიშვნელოვანი მიმართულება ის, რომ ხელი შეუწყოს საკონსულტაციო ბიზნესებს გავიდნენ უფრო გლობალურ მასშტაბზე და მეზობელ ქვეყნებში, ყოფილი იგივე საბჭოთა კავშირის ქვეყნებში ერთგვარი არეალი გაუფართოვდეთ, იმიტომ რომ იქ საკმაოდ ძალიან დიდი მოთხოვნაა მიმართულებით. ჩვენთან რამდენად ფიქსირდება მოთხოვნა, მომართვიანობა როგორია ტრენდების? მომართვიანობა საკმაოდ ასე ვთქვათ აქტუალურია და დინამიურია ნამდვილად, მაგრამ ბაზარი მაინც ვიტყოდი რომ რა თქმა უნდა მცირეა. კონკურენცია არსებობს და კარგია, იმიტომ რომ ჯანსაღი კონკურენცია ქმნის გარკვეული ხარისხის სტანდარტებს და შესაბამისად ამ მიმართულებით ეს იქნება პლატფორმა, რომელიც გააერთიანებს ესეთ კომპანიებს. ნუ ეს არის ერთ-ერთი მიმართულება. მეორე მიმართულება ის რომ აკადემიური ცხოვრება იყო, არის და დარჩება ჩემი ძლიერი, ასე ვთქვათ, მხარე, ესე ვიტყოდი, რომლითაც ვამაყობ და რომელიც სულით და გულით მიყვარს, იმიტომ რომ ეს არის პროცესი, როდესაც უზიარებ ადამიანებს შენს გამოცდილებას, წარმატებულს, ცოდნას, სენ უნარჩვევებს და რა თქმა უნდა შენ თვითონაც სწავლობ მათგან ძალიან ბევრ რამეს და ეს კიდევ უფრო მეტ მოტივაციას გიქმნის. ურთიერთთანამშრომლობას ხადია უკვე ძალიან დიდი ინტერესი. და მესამე ის რომ ამ კანონშემოქმედებით საქმიანობაში კიდევ უფრო მეტად მინდა ნამდვილად რომ გავერკვე, კიდევ უფრო მეტ სიღრმეებში შევიდე და იმედი მაქვს რომ ეს ყველაფერი გამომივა. და კიდევ არაერთხელ იყო ქალების ნარატივის სტუმარი. ნამდვილად ძალიან მადლობა. თქვენს მიერ გადადგმული ნაბიჯები ძალიან მახარებს. თქვენ წარმატებული ნაბიჯები ველოდებით მორიგ წარმატებას უკვე დაანონსებულს, რომელიც ნამდვილად შესრულდება უახლოეს მომავალში დარწმუნებული ვარ და ამაზეც გვექნება ბევრი სასაუბრო. ნათია, მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. ნათია ზედგინიძე, პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის გენერალური შტაბის უფროსი, ეს ერთ-ერთი რეგალია ნათიას, რომელიც დღეს მოვიშველიეთ, თუმცა არაერთი რეგალიის მფლობელი და არაერთხელ, რა თქმა უნდა, იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი სხვადასხვა აქტუალურ საკითხების განსახილულად. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი, ხვდებით ერთმანეთს ხვალ სამშაბათს, ზუსტად 11 საათზე მორიგ საინტერესო სტუმრებთან შესახვედრად დაგვრჩით.